მოხოლმე. რატო? სპირტ შეიცავს. ბიჭო, მანდარინს რა უნდა იქა? არ არის მანდარინი. ა? არ არის მანდარინი. სადა ფინეთში? ფინეთში არის ისინი რა ქვია? პოლარული ირმებია რა მანდარინი, ბიჭო. მანდარინი კი არა მგონი მწვანე ბალახიც არ უნახიეთ. მოგე წყალი უნდა ამას ახლა გავავსებ, ჩამოვკიდებ და მოვხარშავ. ამისგან მე ისეთ რამეს გავაკეთებ. რა კულინარიულ შოქს მივიღებ? ეს უფრო არ ყისის არის რა ქვია. ეს ფოთლები მეტი მომივიდა, არ უნდა რა, ბევრი. ისე თან ეჭვი მეპარება რომ ფინელებმა იცოდნენ დაფნა რა არის. უფრო სწორედ ფინეთში დაფნა. ესე. ცოტა ახლო დაუჭიროთ ესა. მოკლედ ეს ხორცი ახლა უნდა მოიხარშოს. ახლო აჩვენე როგორი გამოვიდა. ეს რომ მოიხარშება, მე ამოვიღოთ და კაი საჭმელს გავაკეთებთ. ანუ არაყს გავაკეთებ ისეთ რამეს, რომ ისეთ დააყდება. რა, ვისაც გიყვართ არაყი, ისე თუ ხარ ამაყი არ დალიო არაყი. არაყი არ არის სასარგებლო არანაირად, მაგრამ აი ზამთარში სადმე გამოხვედით რაღაცა და ესეთი ხორცი ღორი დაკალით ეს ქონიანი ხორცი დარჩა, შეგდეთ ესეთი რამე გააკეთოთ. აი, რო დამზადება, გაჩვენთ როგორია და მე ვნახოთ. გამორთე. აჰა. ბატონო დავით, ეხლა შენ მეც რამეს გეტყვი რა რომ? ხო. წყალი დაიშო, ხორციც მოიხარშო. მოკლედ ფინეთში დალევა გზელულია. მშრალი კანონია. ეს რა ჩემპიონსკათ არის ბობული რომ. ნუ რაც რამე უპოვნია თუზე დაუბიეთ, მაინცა ძმაუჯან. კაი. გორდიასის კვანძი გაგიგონია ბატონო დავით? იყო ეგეთი კვანძი, ერქვა გორდიასის კვანძი და იძახდნენ ვინც ამას ვიცი. აბა მითხარ. ვინც ამას გაწყვიტავს, რაღაცას მიიღებს მგონი და ალექსანდრე მაკედონელი ხო, მაკედონელი მივიდა, ხმალი აიღო, გაჭრა. ხო და ხუთი თაობა რო ვერ